Kidevertkhel matriarchi jurnalistze shantazhis detalebi da udgenel adamianta samkatsiani jgupi akhali ambebis reporter Nodar Chachuas egretsodebul daverborkebas silobda pirola chachuas verazze dakhmen mankaneshi chasves da sitqveri sheuratsqopa miagenes am shemdeg jurnalist tanxis sanatslod matriarchis tanapshomlebze piradi informatsiis shegroveba da matvis mizodeba daavales asave moskoves informatsia svadosqo politikuri partiidan da udgenel adamianta jgupi da interesta plobda tu ara reporteri tsnobebs kartuli otsnebis liderta gadaadgilebis shesakheb meore jurnalist shinagan sakve da სამინისტროსთან შეხვდნენ და პირველი დავალება მისცეს, რომელიც მეცხრე არხის ერთ-ერთ თანამშრომელ მამაკაცთან სქესობრივი ურთიერთობის დამყარებას გულისხმობდა. უცნობი პირები სამოქალაქო ფორმაში იყვნენ ჩაცმული და ჰქონდათ იარაღი. დაფიქსირებულია ტელეფონის ნომერი, რომელთაც ისინი ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ 551-10-79-65. ასევე ცნობილია ჯგუფის მანქანის სერია და ნომერი ABL-421. წინასწარი ინფორმაციით ეს მანქანა პოლიციის ქალაქის სამმართველოს ეკუთვნის და ის ოპერატიული დავალებებისთვის გამოიყენება. მეცხრე არხი მიმართავს კიდევ ერთხელ შინაგან საქმე და სამინისტროს და ინტერესდეს ამ ფაქტით და მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. პირველი კითხვა, რაც მკითხეს, ვიკეთებდი თუ არა წამალს, ვიყავი თუ არა წამლის მომხმარებელი. მერე თვითონ ანუ მეორე მეუბნება უკვე რომ რეპლიკები მოდის, რომ ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ. ასე რომ მიდის მუქარები, იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მერე თვითონ განმიმარტეს, ვთქვათ, თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ვთქვათ, წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მიმოსვლაზე თუ სად მიდიოდა, რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც, რომ მე შესაძლოა მცოდნოდა როგორც ჟურნალისტ წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია. დავალება იყო ასეთი: მე უნდა დამემყარებინა კავშირის სქესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს, ეს ყველაფერი უნდა დამეფიქსირებინა კიდეც, ან თვითონ შემომთავაზებდნენ ადგილს, სადაც იქნებოდა სავარაუდოდ ის ვიდეო საშუალებები, ანუ დამონტაჟებული ვიდეო კამერები, რომლითაც აისახებოდა მერე უკვე ეს და გამოიყენებდნენ კომპრომატად. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი, ასე ვთქვათ, წვალებში მოექციათ მისკენ. ეს ერთი მიზეზი, არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან, ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც სავარაუდოდ.